რახელვას კომიტეტში პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების ლიდერები ირაკლი ალასანია და თედო ჯაფარიძე ესწრებოდნენ, რომლებსაც მანამდე კონგრესმენებთან ორმხრივი შეხვედრა ჰქონდათ. კომიტეტში განხილვის დროს კონგრესმენმა შუსტერმა განაცხადა, რომ საქართველოსთვის ახლა ყველაზე მთავარი სამართლიანი არჩევნების ჩატარება. ალასანია ოფიციალური ვიზიტით ამერიკაში იმყოფება, გუშინ იგი ვაშინგტონში სენატორ ჯონ მაკენს, კონგრესმენ დევიდ რეიერს და კონგრესმენ ბილ შულცეს შეხვდა. ალასანია მათ საქართველოში არსებულ წინასაარჩევნო ვითარებას ამომწორავი ინფორმაცია მიაწოდა. კონგრესის საგარეო ურთიერთობების კომიტეტი იღებს ძალიან მნიშვნელოვან რეზოლუციას ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ევროატლანტიკური ინტეგრაციისთვის და რაც მთავარია, ბოლო დღეებში ჩვენი აქტიურობის შედეგად ამ რეზოლუციაში არის პირდაპირ მინიშნება, რომ ნატოსთან დაახლოება შესაძლებელია სწორედ დემოკრატიული არჩევნების ჩატარებით.